ბოლო 25 წლის განმავლობაში ჩვენ მივაღწიეთ უზარმაზარს პროგრესს და დღეს ჩვენი ხალხის დამსახურებით საქართველოს თანამედროვე დინამიური და დემოკრატიული სახელმწიფოა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ბათუმში საქართველოს საერთაშორისო საზღვაო ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. გიორგი კვირიკაშვილმა ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ სატრანსპორტო სისტემების სისწრაფე და ეფექტიანობა დამოკიდებულია სხვადასხვა ქვეყანაში რიგი ზომების მიღებაზე.